კონფლიქტები არის წება სპონტანურად. Imat robot წესი აქვს გრძელი ისტორია, თუმცა კიდევ უფრო გრძელვადიანი და რთული კონფლიქტების მშვიდობიანი მოგვარება და ტრანსფორმაცია. Am procesează arerti monacile, haos, tunca is roli, romelic medias, șeuzlie și asurlos, albat ca să putre bulia, da, bula, da, meta, lebit. Astu șore ulița arsului, da, bula, scargat baxos, balcanetis omistros, rogor șeuz coheli mediam, naționalism, zdas, da, schoda svetetic, urcicu, pep, șoris, conflictis, ca uiubas. Tu rogor muahtina mediam, sa zogadoiba și cam pe boli și șit manipulireba, და მოამზადა ნიადაგი ომისთვის. 90-იანი წლების საქართველოში განვითარებული მოვლენებიც შეიძლება გამოგვადგეს მაგალითად. Მედიას ორი განსაკუთრებული როლი აკისრია. Პირველი, იგი აშუქებს პრობლემატურ საკითხებს და სვავს შეკითხვებს მეინსტრიმული იდეებისა თუ მიდგომების შესახებ და მეორე ის არის ინფორმაციის გავრცელების საშუალება. Mediis ეს ორივე როლი სხვადასხვა დროს სხვადასხვა მიზნით გამოიყენება, რაც გვაფიქრებინებს, რომ ხშირად მედია შესაძლოა იყოს ცვლილებების ინსტრუმენტი და ინიციატორი. Და სწორედ იმიტომ, რომ მედია შესაძლოა იყოს ცვლილებების ინსტრუმენტი, ჩემი სურვილია ის იყოს მშვიდობის, ტოლერანტობის, ემპათიის და დემოკრატიის ინსტრუმენტი. Პასუხისმგებლიანი მედია არა მხოლოდ გადმოგვცემს ფაქტებს, არამედ გვთავაზობს ამათური მოვლენის, ამომწურავ და სიღრმისეულ ანალიზს. Მედიის პასუხისმგებლობა კიდევ უფრო იზრდება კონფლიქტურ და კრიზისულ სიტუაციებში. Თუმცა მედია გაყენებული ცნება არ არის. Მედიას ქმნიან ჟურნალისტები და საზოგადოების განვითარებაში მათი განსაკუთრებული როლიდან გამომდინარე სახალხო დამცველის ოფისი, რა თქმა უნდა, დიდ ყურადღებას აქცევს მედიასთან თანამშრომლობას. Ჩვენმა აპარატმა არაერთი ტრენინგი, კონკურსი, საინფორმაციო შეხვედრა ჩაატარა ჟურნალისტებთან ადამიანის უფლებათა საკითხებზე. დღესაც კიდევ ერთხელ ვიკრიბებით, რათა კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი, რომ ჩვენს ქვეყანაში მოგვარებელი კონფლიქტების პირობებში უმნიშვნელოვანესია კონფლიქტებთან დაკავშირებული საკითხების ბალანსირებული და მაქსიმალურად ობიექტური გაშუქება. Sana ușualot გამარჯვებულთა გამოვლენის და დაჯილდოების ნაწილზე გადავიდოდეთ. Მათ ვინც ვერ შეძლო ჩვენი საქმიანობისთვის თვალიადებნებინა, მინდა მოკლედ ჩაგაბაროთ ანგარიში იმის შესახებ, თუ რას ვაკეთებთ ჩვენის მხრივ კონფლიქტურ რეგიონებში ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით. Მარტო გასულ წელს ჩემი აპარატის მიერ განხორციელდა 100-მდე მონიტორინგით გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში. Კონსულტაცია გაეწია 500-მდე კონფლიქტით დაზარალებულ პირს. გამოიცა სამი სპეციალური ანგარიში კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის უფლებების თაობაზე, რომლებიც ასევე ვრცლად აისახა 2014 წლის საპარლამენტო ანგარიში. Სახელმწიფოს აპარატი ასევე ჩართულია ქართულ-აფხაზურ და ქართულ-ოსურ არაფორმალური დიალოგის ფორმატებში. ასევე მონაწილეობას ვიღებთ სხვადასხვა უწყებათა შორის შეხვედრებში, რომელთა ფარგლებშიც ვცდილობთ მეტი აქცენტი გავაკეთოთ ადამიანის უფლებებსა და კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის კეთილდღეობაზე. Რაც შეეხება უშუალოდ კონკურსს, ალბათ გამინტერესებს, თუ რისი მიღწევა გსურდა. ყოველდღიურ ცხოვრებაში, სადაც სერვისის უსწრაფესად ვითარდება მოვლენები, ხშირად ადგილი არ რჩება მათთვის, ვინც ყველაზე მეტად საჭიროებს ჩვენს ყურადღებას. Სწორედ ამიტომ სახელმწიფოს აპარატის მიერ ევროკავშირის მხარდაჭერით გამოცხადებული კონკურსი კონფლიქტები და მათი გავლენა ადამიანის უფლებებზე კონფლიქტით დაზარალებული მოსახლეობის პრობლემების გასაშუქებლად ჟურნალისტთა წახალისებას და კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირების გზებზე დისკუსიის ინიცირებას ისახავდა მიზნად. გარდა ამისა, აღნიშნული კონკურსით ჩვენ და ევროკავშირის დელეგაცია საქართველოში ვსურდა მხარი დაგვეჭირა მედიის წარმომადგენლებისათვის, რომლებიც არ უშინდებიან ისეთი სენსიტიური თემების გაშუქებას,
როგორიცა კონფლიქტები დაზარალებული მოსახლეობის უფლებები და ხელს უწყობენ კონფლიქტით დაშორიშორებული მოსახლეობას შორის ნდობის აღდგენას. კონკურსის დებულების მიხედვით წარმოდგენილი ნამუშევრების შეფასება უნდა მომხდარიყო ისეთი კატეგორიების მიხედვით, როგორიცაა თემის აქტუალურობა, შესაბამისობა კონკურსის პირობებთან, შესაბამისობა მედიის სტანდარტებთან, გადმოცემის სტილი. კონკურსის ჟიური სრულიად დამოუკიდებელი იყო სახალხო დამცველის აპარატისგან და კონფლიქტების სფეროში მოღვაწე ორი მკვლევარის, ერთი ჟურნალისტის და ერთი იურისტისგან შედგებოდა. როგორც ხდება ხოლმე, ახლაც მხოლოდ სამი საპრიზო ადგილი გვექნება. თუმცა მე მინდა განსაკუთრებული მადლობა გადაგიხადოთ ყველა ჟურნალისტს, ვინც მონაწილეობა მიიღეთ ამ კონკურსში. და ყოველთვის რთულია, რა თქმა უნდა, როცა გვიწევს გამოყოფა რამდენიმე ჟურნალისტის, მაგრამ მთავარი მაინც მონაწილეობაა და ის, რომ ამ საკითხებზე მუშაობა უნდა გაგრძელდეს და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით გავაგრძელოთ მსგავსი კონკურსები და ხელი შეუწყოთ და წავახალისოთ, რაც შეიძლება მეტი ჟურნალისტი. და ჟიურის გადაწყვეტილებით საპრიზო ადგილები გადანაწილდა შემდეგნაირად. პირველი ადგილი ბლოგისთვის პასტაიანი გოსტიდესკავასა და ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტის წარმომადგენელი მზევინარ ხოცეშვილი. ძალიან დიდი მადლობა მიდაკითხრათ, მადლობა თქვენ და ჟურის წევრებსაც, რა თქმა უნდა, მე ვთვლი, რომ განსაკუთრებით ჩემი მისანი მიღწეულია, იმიტომ რომ სტატია მოგვიგრძელი რედაქტორად. Мы ходим им с такими методами статей, что мы ведём им мართლა ძალიან შეჭდება თითოეული ჩვენგანის დახმარება. Да, ვისურვებდი, რომ ეს ადამიანები ძალიან მოალე საკუთარ სახლებში დაბრუნდნენ. არ ქონოდეთ პრობლემა და საერთოდ არც ერთ ქვეყანას არასდროს არ ყოლოდეს დევნილი და ხელგამოწმებული ადამიანი. Მადლობა ყველა ჩემ კოლეგას, ვინც მიიღო ამ კონკურსში მონაწილეობა, იმიტომ რომ ამ ადამიანებისთვის თითოეული თქვენი წინადადება არის ძალიან ძალიან დიდი დახმარება. მეორე ადგილი ჟიურის გადაწყვეტილებით და შესაბამისი პრიზი გადაეცემა გოგიტა აფციაუს რადიო სიუჟეტისთვის ახალი წელი ზარდიან დარში, რადიო თავისუფლება. სამი ადგილი სიუჟეტისთვის გამყოფი ხაზის მეორე მხარეს საფლავების მონახულების პრობლემაზე რუსთავი ორი ჟურნალისტი დავით კაშიაშვილი. მადლობა პირველ რიგში და ულოცავ ყველა ჩემს კოლეგას. ჩემი რეპორტაჟი ეხებოდა ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ სრულიად სიჩუმეში. და მე ვთვლი, რომ ეს ადამიანები არიან ის საოცრად ძლიერი ადამიანები, რომლებიც მავთულ პარტებთან ძალიან ახლოს ცხოვრობენ და როდესაც ჩავდივარ ხოლმე წელიწადში ორჯერ მაინც რაღაც თემაზე მიწევს მუშაობა, ყოველთვის უფრო მეტი და მეტია მათი პრობლემები და ვისურვებდი, რომ ძალიან დროულად შეცვლილი იყოს უკეთესობისგან. კიდევ ერთხელ მადლობა. მონაწილეობისთვის მადლობას უხდით და სერტიფიკატებს გადავცემთ ჟურნალისტებს. დავით გულედანი, ეკატერინე ქულუა არ არის, გიორგი კირკელიძე, ნინო ჩიქჩიოვი, ოლგ
Avocatis Careșiu, Sosedia. Teonar Coderzișvili, Rismen Poni, Tico Osmanova, Hatuna Gabinice, Aralis, Iana Israeliani, Tamar Patiașvili.